ზეციერო მამაო, მე შენთან მოვდივარ ამ მნიშვნელოვან მომენტში, როდესაც ერთი წელი ასრულებს თავის ციკლს და მეორეს ღურბლზე დგას. მე შენს წინაშე ვდგავარ გულით, სავსე მოწიწებითა და მადლიერებით. გმადლობთ ამ წლის ყოველი დღისთვის. გმადლობთ სიხარულის მომენტებისთვის, რომლებმაც გამიტბო სული და განსაცდელებისთვის, რომლებმაც ჩამოაყალიბეს ჩემი ხასიათი. მე მესმის, რომ შენი მხარდაჭერის გარეშე ამ გზას ვერ გავივლიდი. დღეს შენსკენ ვაპყრობ მზერას და ვთხოვ შენს კურთხევას მომავალი 12 თვის განმავლობაში. უფალო, შენ უკვე ჩემს ხვალინდელ დღეზე ხარ და ამიტომ არ მეშინია გაურკვევლობის. მე შენს წმინდა ხელში ვანდობ მომავალ წელს, წამს რომ შენი გეგმები ჩემთვის სიკეთისთვისაა და არა ბოროტებისთვის, რათა მომცე მომავალი და იმედი. უფალო, უპირველეს ყოვლისა, გთხოვ ჩემს სულიერ კეთილდღეობას. და ეს წელი შენთან ღრმა სიახლოვის დრო იყოს. ყოველდღიური ცხოვრების აურზაურსა და აურზაურში, მიწიერი მიზნებისკენ სწრაფვაში დამეხმარე, რომ არასდროს დამიკარგო შენ ჩემი ნამდვილი მეგზური. შემავსე შენი სიტყვის წყურვილით და გულწრფელი ლოცვით. და ჩემი გული მგრძნობიარე იყოს შენი ხმის მიმართ. მომეცი სიბრძნე, რომ გავარჩიო ჭეშმარიტი ცრუსგან და მარადიული დროებითისგან. ლოცულობ, რომ ახალ წელს ჩემი რწმენა არა მხოლოდ შენარჩუნდეს, არამედ გაიზარდოს და ნაყოფი გამოიღოს. და ეს წლის ყოველი თვე აღინიშნებოდეს შენი ყოფნით ჩემს ცხოვრებაში. იყავი ჩემი მასწავლებელი და მწყემსი. და ეს შენი სულიწმიდა მიმძღვნიდეს და დამეხმაროს ისეთი გადაწყვეტილებების მიღებაში, რომლებიც ადიდებს შენს სახელს. მე მჯერა, რომ როდესაც ჩემი სული შენთან არის მოსვენებული, ჩემს ცხოვრებაში ყველაფერი თავის ადგილზე დგება. ღმერთო, ამ პრობლემურ სამყაროში გთხოვ სიმშვიდეს ჩემი სულისთვის. ცხოვრება ხშირად მოაქვს ქარიშხალებს, სტრესს და გაურკვევლობას, მაგრამ ლოცულობ, რომ შენი სიმშვიდე დაიცავს ჩემს გონებას და ემოციებს მომავალ წელს. მომაშორე ჩემი ცხოვრებიდან შფოთვა, რომელიც პარალიზებას იწვევს და შიში, რომელიც სიხარულს იპარავს. მომეცი ფსიქოლოგიური სტაბილურობა და აზროვნების სიცხადე. დამეხმარე სირთულეებთან გამკლავებაში სიმწარისა და სასოწარკვეთის გარეშე. და ეს ჩემი სახლი იყოს ძალისა და სიმშვიდის ადგილი, თავისუფალი უთანხმოებისა და წუხილისგან. ლოცულობ, რომ ახალ წელს ვისწავლო შენი ნდობა და ნაკლებად დავეყრდნო ჩემს შეზღუდულ ძალებს. და ეს შენი სიხარული იყოს ჩემი ძალა იმ დღეებში, როცა დაღლილობას ვგრძნობ. შეავსე ჩემი ფიქრები სინათლით, იმედითა და მადლიერებით, რათა ვერცერთმა სიბნელემ ვერ ჩააქროს ჩემში არსებული ცეცხლი. უფალო, მე შენ განდობ ჩემს ფიზიკურ ჯანმრთელობას და ჩემი საყვარელი ადამიანების ჯანმრთელობას. შენ ხარ დიდი ექიმი, რომელმაც შექმნა ჩვენი სხეულები და შენს დაცვას გთხოვ. დაგვლოცე ძალითა და სიხარულით. მთელი წლის განმავლობაში გთხოვ დაცვას ავადმყოფობისგან, ვირუსებისა და უბედური შემთხვევებისგან. მოგვეცი სიბრძნე, რათა ვიზრუნოთ ჩვენ სხეულებზე, როგორც შენი სულის ტაძარზე ვიკვებოთ სწორად, გამოვნახოთ დრო დასვენებისა და გამოჯანმრთელებისთვის. თუ სისუსტის დღეები დადგება, შენი მკურნალი ხელი შეგხვდეს და სწრაფი გამოჯანმრთელება მოგვანიჭოს. და ჩვენი თვალები სიცოცხლით აბჭყიალდეს და ხელები ძლიერები იყვნენ სამუშაოდ. ლოცულობ, რომ წლის ყოველ ახალ დღეს ჯანმრთელად შევხვდეთ, მზად ვიმსახუროთ შენ და დავეხმაროთ სხვებს. მამაო, შენს კურთხევას გთხოვ ჩემს საქმესა და ფინანსებზე. შენ იცი ჩვენი საჭიროებები და გპირდები, რომ დააკმაყოფილებ მათ შენი სიმდიდრის შესაბამისად. მე ვლოცულობ ღია კარებისა და ახალი შესაძლებლობებისთვის მომავალ წელს. მომეცი სიბრძნე, რომ გონივრულად ვმართო რესურსები, რომლებსაც შენ მანდობ. და ეს ჩემი საქმე იყოს ნაყოფიერი და ღირსეული ნაყოფი გამოიღოს. გთხოვ წარმატებას ბიზნესში, სიბრძნეს ბიუჯეტირებაში და თავისუფლებას ვალებისა და ფინანსური ტყვეობისგან. დამეხმარე, ვიყო პატიოსანი ყველა ჩემს საქმეში და ჩემი საქმიანობით საზოგადოებას სარგებელი მოუტანო. ასევე, უფალო, დაიცავი ჩემი გული სიხარბისა და ფულის სიყვარულისგან. მასწავლე ვიყო გულუხვი და ამოვიცნო გაჭირვებულთა საჭიროებები. და ეს შენი კურთხევა ჩემს ფინანსებზე იყოს ისეთი, რომ შევძლო არა მხოლოდ ჩემი ოჯახის უზრუნველყოფა, არამედ მრავალი სხვა ადამიანისთვისაც კურთხევა ვიყო. უფალო, ვლოცულობ ჩემი ოჯახისა და მეგობრებისთვის. ვლოცულობ, რომ მომავალი წელი იყოს ძველი ჭრილობების მოშუშებისა და ჩვენი კავშირების განმტკიცების დრო. და ეს სიყვარული, რომელზეც შენ სიტყვაში საუბრობ, იყოს ჩვენი სახლის საფუძველი. დაგვეხმარე, ვიყოთ მომთმენები ერთმანეთის მიმართ, შევძლოთ ერთმანეთის პატიება და მხარდაჭერა რთულ დროს. დავიცვათ ჩვენი ურთიერთობები შურის შორებისა და გაუგებრობებისგან. ლოცულობ ჩემი შვილებისთვის, რომ დაიცვა ისინი და წარმართო ჭეშმარიტების გზაზე. ლოცულობ ჩემი მშობლებისთვის, რომ მიანიჭო მათ ხანგრძლივი და მშვიდობიანი სიცოცხლე. და ჩვენი შეკრებები სავსე იყოს გულწრფელი სიცილითა და სითბოთი. ყოვლის შემძლე ღმერთო, არ ვიცი, რას მოიტანს მომავალი წლის თითოეული დღე, მაგრამ ვიცი, ვის უჭირავს ხელში ეს წელი. მე ვნებ მომავლის შიშს, რადგან შენ ჩემთან ხარ. ვაცხადებ, რომ ეს წელი იქნება შენი წყალობის წელი. შენი დაცვა ფარივით შემომხვიოს. მზად ვარ ცვლილებებისთვის, რადგან ვიცი, რომ შენ მიბიძგებ უკეთეს ადგილას. დამლოცე ახალი წლის ყოველი დღე. შენი სახელი განდიდებული იყოს ჩემს ცხოვრებაში. იესო ქრისტეს სახელით. ამინ.